Ես Օրշաբաթիադա բիրժեի ჩამოყალიბების პროცესში ამ ტრეიდერები ამკვირას ელიან შემდეგი ინფორმაციის გამოქვეყნებას. სამშაბათში ერთებულ შტატებში გამოქვეყნდება ახალი სამუშაო ადგილების და უმუშევრობის შესახებ მონაცემები. 4 შაბათს გახდება ცნობილი იტალიის და ესპანეთის სავაჭრო ბალანსის თაობაზე ინფორმაცია. პარასკევს გერმანიაში გამოქვეყნდება ბიზნეს კლიმატის, ხოლო დიდ ბრიტანეთში საერთო შიდა პროდუქტის კვარტლის და წლის შესახებ მაკროეკონომიკური მაჩვენებელი. გამოსასვლელი ინფორმაციებიდან გამომდინარე ფორექსის ბირჟაზე შესაძლოა მოხდეს რყევები. Admiral Markets-ის მონაცემებით, დღეს დოლართან მიმართებაში წამყვანი ვალუტები და ძვირფასი ლითონების ფასები შემდეგნაირად გამოიყურება. ფასმა მოიმატა ვერცხლზე 1.6%-ით და ოქროზე 0.54%-ით. ფასმა დაიკლო ნავთობზე 9%-ამდე და იაპონურ იენაზე 0.38%-ით. Euro dolar'tan მიმართებაში შესუსტდა უმნიშვნელოდ 0.11%-ით. წყლზე ჩამოყალიბებულია ფლეტი, რომლის საზღვრებია 1.366.000-ი და 1.368.000-ი ნიშნულები. ამჟამად ვაჭრობა მიმდინარეობს ამ ნიშნულებს შორის. ნავთობის ფასზე ვითარდება დაღმავალი მოძრაობა. დღეს მან დაიკლო 9%-ამდე და ბარელზე შეადგინა $100.34. Დღეს ოქროს ფასმა მოიმატა 0.54%-ით და უნციაზე შეადგინა $1,321.